ინტერნეტში ასეთი ინფორმაცია, რომ ახალ ზელანდიაში ტერაქტი მოხდა. Da vinces terakti çatara aghmochta iaragebi romozets ramodenime enaze iqo tsartsara da ert-erti tsartsara iqo kartul enaze David Aghmashenebeli David Soslani kho es ke target tema vesh bor vinavort ravort rato chven mat raitsia itsia koalitsia chven samiznevort mat ერთხელ თქოში თან ეშინიათ, იმიტომ რომ იციან რა ხდება ჩვენთან. ღმერთის ეშინიათ და თავიანთ ღმერთს, ჩვენ ღმერთს კი თავიანთ ღმერთს, რომ იმას რომ ვერ მიაღწიეს 2000 წლისთვის, რაც უნდა მიაღწიეთ, გადადეს 10 წელი. 2012 წლის ბოლოს უნდა მიაღწიეთ, ვერც მაშინ მიაღწიეს ერთმართველობისთან. ანუ სოლბოდის სტანდარტში კურთხევა უნდა მოხდეს. კურთხევა თუ არ მოხდა, ეს რიტუალი თუ არ შესრულდა, მსოფლიო მეფეა თუ არ გამოჩნდა, ბარანაირად მსოფლიო ერთმართველობა. გაეროთი უნდა გაკეთებულიყო და ჩაიშალა იქაც. ეს კიდე თალკი საუბარო თემებია. ხო. მაგრამ იციან საქართველოს რა არის? ქართველებმა არ ვიცით, ქართველებმა. მათ იციან. და იქ ლაპარაკობენ ისრაელში. წრეებში იმოთ ეუბნებიან რომ საქართველო არის ჩვენი სულიერი იერუსალიმი. ანუ თუ ის ფიზიკურია, სულიერია ეს არის. შემთხვევით არა 26 საუკუნე ჩვენ ერთად ვიყავით. ხო. ჩვენგან არიან წასულები. ჩვენგან. საწყისი აქ არის თქვენ და გეუბნებით. კონკრეტულად ქრისტე ეუბნება. აბა თქვენი აბრა აბრაამია, აბრაამიდან მოდიხართ. აბრაამი კი არის ფიზიკური პირია, რომელიც ქალაქ ურში ცხოვრობდა, ურიდან გამოიყვანა, ერთმა წაიყვანა 40 წელი ატარა და ჩაიყვანა იმ ქანაან ქვეყანაში და იქიდან არიან ებრაელები რა. ამათ ერქვათ ქართველებმა ვისით მარტო, სოფლიოში სხვა არავინ არ ეწერეს, ურიებს ვეძახით და თან წყით, რატო გეუბნებით? არაფერი საწყენი არ არის. რომელი ქალაქიდანაც გამოვიდა მათი პირველი პირი, იმას ვეძახით რა. ურიები ხართ, ურიელი. ურიელი აკოსტა ვაგები. ეს ის გორა, ხო? ესაც კი იძლებოდა და ასე შემდეგ. მათი არაფერი არ არის. მაგრამ ეს რობიდან მათზე ენციკლოპედიაში წერია, რომ აბრაამი გამოსულია ქალაქი ურიდან ქრისტემდე. 1700 წლის წინ. ნუ 1800 წლის წინ დაუშვათ, აი, შუალედში. ქართველებმა კი ვიცით, რომ ლაზარე ქრისტემდე 2000 წლის წინ არის გარდაცვლილი. და ლაზარე თუ ქართული ენა, ესე იგი ამ ენის მატარებელმა ხალხი. ვიდრე ეს გავიდოდა იქიდან, არა დე იყო? თუ არ იყო, მაშინ ტყუილი ყოფილა. რა ეს კიდე თალგე სალაბარო 3700 წლის ერი გამოდის. ხო, 3700 წლის არ, მაგრამ ლაზარე არის 4000 წლის წინ კიდე არის. ნუ რომელიც ახლა აი ლაპარაკობს ქართული ენას. ეს კიდე დიდი უშველებელი სალაბარო თემებია. ახლა როგორ შეიძლება ჩავტიროთ ერთ იმას? იმიტომ რომ მარტო ეს რომ იყოს, ჯანდაბა სიტყვები როგორღაც გავაგებინებთ ახლა. ბევრია ერთმანეთზეა გადამული. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ვინა ვარ, საიდან მოვდივართ, რატომ რისთვის. ალბათ ჩვენთან რა უნდა? უნდა კი უფალს რამე ჩვენგან. იქნება ხო, იქნება მართლა ტყუილი, იქნება ეს ტაბურო აქ დადებული, ეს ყველაფერი სწორია. ამაში თუ არ გაერკო ადამიანი როგორ იდა აწმუნებინო, იმიტომ რომ ცოდნა სხვა არის და რწმენა სხვა არის. კარგი. წმენა სხვა ფაქტორია კიდე. ცოდნის გარეშე წმენა არ არსებობს. თუ არ იცი რა უნდა ერწყო. მაგრამ მაინც წმენა განსხვავებული აღმატებული ასე კატეგორია. სულიერი სუბსტანცია ცალკე. მაგალითად ის გეუბნებით. ყურანი მეც მაქვს წაკითხული რაღაცა, ვიცი ცოდნა მაქვს, მაგრამ არა ვარ გაცოცხლოსულმანი. ამით უნდა მიხვდე რომ ესე იგი წმენა სხვა კატეგორია. კიდე ვიდრე ცოტა. სახარებაც აქვს წაკითხული, მაგრამ წმენა ცოტა. ხო, ნუ ახლა ის სხვა საკითხი რო არა წაკითხული, მაინც წავთ და ეგეც არის. ამ ხედურობით იციან რაღაცები და ასე შემდეგ.
ანუ ჩვენ მეტად ძიმე ამოცანის წინაშე ვდგავართ ქართველობა, მაგრამ ეს გართულებული საქმე გამარტივებულია სისტემის შესაძლებლად. უმრავლესობის ნება იყო საჭირო, უკვე გვაქვს საბჯენ შეგროვული ხელმოწერები, საბჯენ ჩატარებული ყველა თელ ქვეყანას გავაგები და მთელ სოფლიოს არის მათაცეცია. ჩემთანაც არიან ჩამოსულები ისე. აი ზამაის თუ ვინეს უნდა გუთხრათ, თქვენ კი იცით, რომ სამი თვე იყვნენ ჩამოსულები, ორი კაცი იყო მათ წარმომადგენელი. ის სოფლიოს მართავს რეალურად. ხო და იყო სულ ვაჭრობა. 25 ქვეყნიდან არიან ჩამოსულები. ყველა ვაჭრობს. ერთ შემთხვევაში თუ არა დაუმალავთ, თუ მალავენ კიდეც, თუ არა და მოგვეცი გითხარი. და ვერ ვაგებინებ ამ ხალხს, ეს უკავშირდება რწმენას. რწმენა თუ არა გამსაკუთრებით ვერ გააკეთებ. ქართველოს გადა იონას გარდავა იონას ძეს. რწმენა ისეთი რაღაცაა, რომ ქრისტე არაერთხელ ეუბნება თვითონ ღოსასწაულს ახდენს იმ დროს. რაღაცა თვალი აუხილა. რაღაცა ცუდად იყო და მოარჩინა. ხეიბარი დააყენა ფელს. ფელზე დააყენა. ბოლო-ბოლო მკვდარი ლაზარე გააცოცხლა ხო და ასე შემდეგ. რას ეუბნება თვითონს? მადლობას რომ ეხდია. შენ მარწმენამ გადაგარჩინა. მე კი არა ვქათო. შენ მარწმენამ. ეს საგანგებოდ ყურად საღების საკითხია. რწმენა ისეთი კატეგორია, თუ ეს რწმენით შემოვიდა, თუ ირწმუნებო, აგერ ხეს რო უთრო გადადგება, თას რო უთხა გადა. ეს რწმენა ისეთი დიდი კატეგორია ადამიანისთვის. ამიტომ რადგან რწმენა არა გვაქვს, ეს რწმენა რომ ჩვენ ვართ იცხაკ, ვისაც ეს გვევალია, აი ეს მარტივი ფორმა, მარტივია. უმრავლესობა მისურვა არსებული კონსტიტუცია გეუბნება რომ ამის უფლება გაქვს, ეწინააღმდეგები არ ეწინააღმდეგები. უმრავლესობა მათივე შედგენილი ფენ. უმრავლესობის ნებას უნდა დაემორჩილო, უნდა დაემორჩილო. მაშინ ამ ერთ უფლება აქვს მოითხოვოს. მე კაცო, ჩემი ნება გამოვხატ, ნება იბოძეთ და ვაცრულოთ. თუ მერწმუნებიან და თუ ირწმუნებს ახლა, რა დაგითხარი პირველ ნომერში დავბეჟო. მოსინჯვა, პულსის მოსინჯვა. 25 წელი ვერ გაგეგებინა. ახლა კიდე გვეძლევა თქო ეს შანსი. მოუსინჯეთ პულს. დაიგეთ, რა ვიცი. იქნებ თქვა და დავცემული ვართ და ჯერ კიდე ქართული ის არსებობს. ეს კიდე უკავშირდება ლაზარეს, ვისაც ყური აქვს მენად მანის მენოს ასეულობა სული ეკლესიებს. ყური ყველას აქვს, მაგრამ რაზეა, მენიშნება რაზეა. აი ჩვენ სხეულშია დაფლო, დამარხული მკვდარი ლაზარე, რომელიც უნდა გაცოცხლდა. თუ გაცოცხლდა, ანუ შენში ცხოვრ. საცფელს ხომ უნდა დაუწყებ ძებნას, იგი თქვენშია. ჩვენში უნდა მოხდეს ამის გაცოცხლება. ქართველში, ვინც ქართულად აზროვნებს. და ვისაც სხეულები, სხეულებრივ კოდით მოაქვს ეს ცნობიერება. და შეიძლება გვარი ქონდეს ქართული. მაგრამ ის არ მოქონდეს და მის ყურში არ გაცოცხლდება. ამიტომ რაც რომა, დღეს ყველა აქ არის, ვინც ეს ქვეყანა უნდა დაანგიროს და მსოფლიო უნდა მოსპოს. მაგრამ აქ ვართ ისინიც, რომლებაც უნდა გადაარჩინონ, მაგრამ ისინი თავში შედან, ისინი მართავენ, ჩვენ გამრეულები ვარ და ერთმანეთს არ აგვჯერა და ესენი მთელ სისტემას ამუშავებენ, რომ შენ არ დაიჯერო. სამწუხაროდ ტელევიზიის კარიც დახურულია ჩვენ. ნო ახლა ტელევიზიის კარი ახლა შემთხვევით არაფერი არ ხდება, ამაში არის კიდევ რაღაცა ჭეშმარიტების მართვალი აგაგები. შენთვის რომ გახსნა ტელევიზიის კარი, ახლა იმას დაგამორლებენ, რომ შენც იმათი ხარ. დაგაბრალებენ, ეტყვიან, აბა ვინ დაგსვამდა იქ და ვინ გალაპარაკებდა. ეხლა ეს ინტერნეტში ჩვენ რომ ლაპარაკობ და გავდივარ, ყველასთვის ღია და ახლა ჩვენც რომ ვილაპარაკოთ, თუ დაჭირდებათ, ამასაც დაბლოკავენ. მაგრამ სადღაც ღმერთის თუ არის, რა ვიცი, თუ ამ ხალხს და ჩვენ ეს გადარჩენა უწერია, მაშინ რაღაცა შემთხვევით არა რომ კიდე ვაგრძელებ საუბარს. მაპატიეთ, მაგრამ მე მგონი ბევრი ვილაპარაკეთ და მეყოლოთ ეს. უღრმესი მადლობა ბატონო აგაკი. ჩვენ დავასრულებთ დღევანდელ ინტერვიუს მომავალ შეხვედრამდე.